დღესდილით ბათუმის დელფინარიუმში დაცვის პოლიცია შევიდა დელფინარიუმში. პოლიციის შესვლა დირექტორის გათავისუფლებას უკავშირდება. პარალელურად დირექტორის გათავისუფლების საკითხს ბათუმის საკრებულო განიხილავდა. თუმცა საკრებულოს ხდომა დამთავრებული არ იყო, როცა დელფინარიუმში მერიის წარმომადგენლები და დაცვის პოლიცია მივიდა. ბათუმის დელფინარიუმის შენობაში სახელმწიფო დაცვის თანამშრომლები მაშინ გამოჩნდნენ, როცა ბათუმის საკრებულოს ხდომაზე დელფინარიუმის დირექტორის მოხსნის საკითხი დღის წესრიგში ჯერ კიდევ არ იდგა. მათ საკრებულოს გადაწყვეტილების მიღებამდე რამდენიმე წუთით ადრე ბათუმის მერის მოადგილესთან და მერის ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან ერთად ობიექტის გადაბარების პროცედურა დაიწყეს. ჯერჯერობით არაფერი არ ვიცი, დღესდღეობით შუაში და რა ვიცი, რა არის. გამარჯობა, გაგვეცანი თუ შეიძლება? ყოფილი დასუსტანაშვილები. ყოფილი? რატო უკვე ყოფილი? უკვე ვარ ერთობა სხვას. გადაგამენე? ვინ გადაგამენა? ერთ ადამიანი ვინ არის ეგრევე? ჩვენ ყოფილი დასუსტანაშვილებია ჯერჯერობით. საგრებულოს მიმართეთ, საგრებულოს განვაგრძელოს. ჯერ კიდევ არ იყო გადაწყვეტილება მიღებული. საგრებულოს მიბრძანდი, საგრებულოს მოვიდა და სამსახურს და თქვენაც მოვბრძანდი. მე და მოვიდა ეს ხოლმე. ჩვენ რატო ვართ ერთ თუ გაინტერესებს? ეგ კითხვა ადამიანს. ჩვენ ვართ იმიტომ, რომ მერიისაა ესა, რა. ახალია? დირექტორი კიდევ ვინც არის ის ოთახში? ბათუმის საკრებულოს გადაწყვეტილებით დელფინარიუმის მოქმედი დირექტორი ნატალია ზოიძე გელა ბოლქვაძემ ჩაანაცვლა. გელა ბოლქვაძე ამდრომდე ბათუმის ხელოვნებისა და კულტურის ცენტრის ხელმძღვანელად მუშაობდა. დელფინარიუმის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ნატალია ზოიძე არ გამორიცხავს, რომ მისი გათავისუფლება შესაძლოა ქართულ ოცნებასთან კავშირის გამო მომხდარიყო. მოდით ასე ვთქვათ, ქართულ ოცნებას უჭერ ხმას, მე მხარს, მე ჯერ ხმამაღლა არც ადარ გამიცხადებია. ასე რომ ეს არ შეიძლება იყოს პირდაპირ ესე ჩამოყალიბებული ეს წინა თუმცა შესაძლებელია ესეც იყოს, იმიტომ რომ კი ბატონო, მე ალბათ მაინც მოვიაზრები, როგორც არ ვიცი, ამას პოლიტიკური სარჩული დავადო თუ არა, არ ვიცი მართალი გითხრათ. ბათუმის დელფინარიუმი შავი ზღვის ფლორისა და ფაუნის შემსწავლელი სამეცნიერო ცენტრის შემადგენლობაში შედის, რომელსაც მენეჯმენტ სერვისი ხელმძღვანელობდა. ცენტრი ასევე მოიცავს 6 მაისის პარკს, ზოოპარკს და ლაბორატორიას. ცენტრის შემადგენლობაში არსებული ობიექტები ბიძინა ივანიშვილმა აღადგინა და საჩუქრად ბათუმის მერიას გადასცა, თუმცა მერიამ ობიექტების მოვლა ვერ უზრუნველყო და 19 წლის ვადით მართვაში მენეჯმენტ სერვისს გადასცა.